ღურდან დავეძებდი დამტალებდა ხელში დანა დამჩენელო სხვა რამე რა აჭარელი ვიყავ განა სოფელი ჩამბას ოდითქანმე რქმევია სამება დღესაც გვაქვს სოფელი ნამონასტრევი ჯვარიქეთი ჩამა ბევრი მაბოჟირა მომბეჟვადა მავალალა ხუც ქრისტიანებს თავშჭრიდნენ მერე ენის წვერს და ფაშას უგზავნიდნენ თავსა და ტანს კი ჭოროხში ყრიდნენ ძლიერი ქართული სული ხალხო დამიჯერეთ რომ აქ არის მე ყო შამმაჟან გნაფლეთ მარაც დამფლა და რაც დამგმანა ჰოი და ნანა ოჰოი ნანა წარვგახსნილი დავალგანა ჩემ თავს კი აცნით ტანს მაგრამ აჭარას საქართველოს ვერ მოაცილებ. გადაშენი 12 აბორტს იკეთებს ჩვენ კი უკვე 12-ნი ვართ საფჩი ფიქრობ ასე. სულუნებ დამტკივა სურვილები განცდებს ვეღარ მართავს. გადაშენი ქართველ ქალის სახე. ჩემს ძენას კი ეძახიან თათარს. და აჭარელმა დედებმა ამოკიდურესი სიდუხჭირის ჟამს ქართული ენის გადასარჩენად შექმნეს საიდუმლო დამწერლობა. დედაბროლი ხელნაწერი. თუ ზემოდან არ ექნებოდა მჭაც ჯვარი, კეთზე გამომწვარს ქვემოდან მაინც ექნებოდა. ვის ოთხპალოზე გაკრულს ბაწრით გულს უღებდნენ. ვის ნაკუწ-ნაკუწ ჭრიდნენ ხმლითა და ვის ხანჯლით გულმოცალს უპობდნენ. ვის შამფურზე გაცმოს ცოცხლებრივ ცეცხლს ესწოავდნენ. ბაბა მინდა წავიდე და მოვინათლო გეხვეწები ნუ დამიშლი ბაბა ნენე ცრემლებს ერეოდა და კოროშინ სიფარებდა კაბის ეგ არ მითხრა თორემ ჭიშკარს გადავკეტავ და სახლიდან არ გაგიშვებ ბაბი როდესაც ეს ქალბატონი გააპატიოსნეს მის თმიდან ოქროს ჯვარი გადმოარდა როგორც მერე გარიკვა ის ქალბატონი მალულად იყო მონათლული და ჯვარს ატარებდა მანონა. ღმერთო, ერთხელ ისიც გავიგონე, ნენეს უთხრათ ან მოგებით ნიშნის ქალოშვილი, არასწორად გაგიზრდია, ზედმეტი აქვს შვილებს, ჩემი შიში შემდეგ სექსე დაისვენა და ტკივილით შეერია ხმაში. სიკვდილამდე ერთხელ მაინც გამაგონე, მოსანათლად გაგვეპარა ბავშვი. შევისავლე და გავიცანი, თუნ მე მივიღე გადაწყვეტილი მშობლების ჩუმართ. ჩუმართ მეუბნები. ფარულად მოინათლე. ე ფარულად მოინათლე. წალი თავის კალაპოტს არ დაკარგავს. ჩვენი კუთხეც აუცილებლად წინაპრების სულს შეუერთდება და მათ რწმენას აუცილებლად დაიბრუნებს. დაძმირდა სა ამგობასა შენსა. საღმართვა იყო ღვთისასწაული საქართველო აღსდგა ვიდრე ხალხი და ჩვენი ახლობლები ბატონ უღალატი მუსლიმანობის. ნუ ჩვენ ასე თვითონ შევათ, მაგრამ ეს უღალატი ჩვენ დავიბრუნოთ. იქო წაგვართოს რა. ერთ ძირვენას სულ გირგავდი, კлау დაგირგავ დღეს და ხვალაც იდით გულე რომ ამფერი აჭარელი ყავდი განა. Я хочу, чтобы я был с тобой. Аминь.